რა მოხდება თუ ტაქსს მიტოვებული კუნძულიდან გამოვიძახებთ? ვინაიდან წინა ვიდეო ავიდა 2000 ლაიქზე და შეგვიდით რომ ტაქსს კუნძულიდან გამოვიძახებდით, დავიდეთ კუნძულისკენ, რომელზეც აღმოჩენა იმაზე რთულია ვიდრე ჩილიაზე ასვლა. მართლა მაინტერესებს ამ შემთხვევაში რას გვიპასუხებს ტაქსის მძღოლი, როცა კუნძულიდან გამოვიძახებთ, ეხლა რომ კატერით მოვიდეს ან ვერტალიოტით. იმედი მაქვს რომ რაღაც გზას მონახავს ჩემამდე მოსასვლელად და ისე ვისი არ დამიკიდებს. კაი, აქედან უკვე წყლით უნდა წავიდეთ კუნძულზე რომ მოხვდეთ. დავა აი ამ სკუტერში ჩავჯდეთ. სო, კუნძულზე ვართ. უკვე დრო არო დავრეკოთ ტაქსის მძღოლთან. ნახოთ რას გვიპასუხებენ. მე მგონია რომ აქ მოსასვლელად რაიმე გზას იპოვნია. დავა ვრეკავთ. I'm really sorry. I don't have any free cars right now. ისევ დამიკიდეს. 2000 ლაიკი და ტაქსის ჩილიაძე ასვლა ვთხოვთ.